გადიგა მოდიგა ბედეკუთანო მე შენიც ქერით ნაღველი მშორდება ვანიღი დავგუღი არ უთხარო იქნება სრულ ეს ხვალ ჩემი ოცნება ფერმის გასულ გადაცემაში თქვენ ნახეთ. ევროპული მოგზაურობის პირველი ნაწილი. უნგრელი ფერმერების მცირე მეურნეობები, რომელიც დიდი შემოსავლის წყაროდ იქცა. აგრობიზნესის დაკრედიტების სისტემები და სახელმწიფო უწყება, რომელიც ფერმერებს კონსულტაციას უწევს. გზა, რომელსაც სურსათი ფერმიდან სუფრამდე გადის. ტრადიციული უნგრული კულინარია და წინააღმდეგობები, რომლის გადალახვაც ცენტრალურ ევროპას სოფლის მეურნეობაში უწევს. მაშასე ფერმის მოგზაურობა უნგრეთში, ნაწილი მეორე. კენკროვანი კულტურების წარმოება უნგრეთში სულ უფრო პოპულარული ხდება. ერზებეთ კოსტოლან ლანგი უკვე 8 წელია ამ საქმიანობას მისდევს და არც თუ წარუმატებლად. პირველად მან მიწის მცირე ნაკვეთი აითვისა და 2000 ძირი მარწყვი დარგო. მას შემდეგ პლანტაცია სულ უფრო იზრდებოდა და დღეს უკვე 20 ჯერ დიდი მეურნეობა აქვს. დილის 5 საათიდან მიწევს ადგომა და მუშაობა. ჩემს საქმიანობაში მთავარი ისაა, რომ ყოველთვის მომდევნო დღეს წინა საღამოს ვგეგმავ. ვაკეთებ ჩანაწერებს და აზრს ვეკითხები ჩემზე უფრო გამოცდილ ფერმერებს. ასე უფრო ნაყოფიერი გამოდის ჩემი შრომა. მომწონს მცენარეებთან მუშაობა და გარდა შემოსავლისა, მარწყვის მოვლას სულიერი სიმშვიდეც მოაქვს. ერზებეთს საქმიანობის დაწყებიდან მალევე ქიმიურ პრეპარატებზე ალერგია აღმოაჩნდა. შესაბამისად, ახლა მცენარეთა მოვლის მხოლოდ ბიოლოგიურ საშუალებებს იყენებს. ამ პროცესში ნახა, რომ ფოთლები უფრო ჯანმრთელად გამოიყურება, ნაყოფმა ზომაში მოიმატა, არომატი უფრო მკვეთრი და გამორჩეული გახდა. სარეველა ბალახებს ხელით აცლის მცენარეს და მიუხედავად იმისა, რომ საქმე უფრო შრომატევადი გახდა, კმაყოფილია, რადგან მის მარწყვს მუდმივი მომხმარებლები გამოუჩნდნენ. მე პროდუქტს გაცილებით ძვირად ვყიდი, ვიდრე ჩემი მეზობელი მესათბურეები. თუმცა ვინც ეს მარწყვი გასინჯა, სხვასთან აღარ ყიდულობს. წელს ამინდებმა არ გაამართლა, დიდხანს ცივდა. ამის გამო ნაყოფი არასტანდარტული ფორმის გამოვიდა, მაგრამ ჩემს მომხმარებელს ეს ხელს არ უშლის. ისინი ყოველწლიურად უფრო მეტ ბიოპროდუქტს ელიან ჩემგან. წელს ერზებეთი 40 ტონა მოსავალს ელოდება. მის საქმეში ოჯახის ყველა წევრია ჩართული. პროდუქტს საკუთარ ეზოში ვეყიდის და სხვა ბიზნესის წარმოება ვეღარც წარმოუდგენია. მისი ფერმერი მეზობლები კი პროდუქტის რეალიზების სხვა გზებს ირჩევენ. ეს უნგრეთის ერთ-ერთი სოფლის კაპიტალონტოტი საკვირაო ბაზრობაა, სადაც ნებისმიერ სოფლად მსხორებ მწარმოებელს შეუძლია მოვიდეს და საკუთარი პროდუქცია გაყიდოს. რეგულაცია ერთადერთია, ფერმერი აუცილებლად უნდა იყოს დარეგისტრირებული და მისი პროდუქციის წარმოების ადგილი გაყიდვის ადგილიდან 40 კილომეტრზე მეტით არ უნდა იყოს დაშორებული. ქვეყნის ყველა რეგიონში მსგავსი ბაზრობები ყოველ შაბათ-კვირას იმართება. აქ ნებისმიერ მსურველს სოფლად წარმოებული პროდუქტის შეძენა შეუძლია. ეს მხოლოდ აგროსასურსათო პროდუქციას არ ნიშნავს. ამ ბაზრობაზე გამოტანილია ხელნაკეთი სუვენირები, თიხის ჭურჭელი, ტრადიციული სამკაულები და ნებისმიერი სხვა რამ, რასაც სოფლის მაცხოვრებლები ამზადებენ. როგორც მომხმარებლები ამბობენ, ამ ბაზრობებზე სიარული ბევრად უფრო იაფი და საინტერესოა, რადგან მათ უშუალოდ უწევს შეხება ფერმერებთან და პროდუქტის მწარმოებლებთან.
დავიდიო ჟასმა გოგრის თესლისაგან კარაქის წარმოება რამდენიმე წლის წინ დაიწყო. როგორც გვიანბო მის შვილს ბავშვობიდან არ უყვარდა ხორცი. 9 წლის ასაკში საერთოდ უარი თქვა მის მიღებაზე და ვეგეტარიანელი გახდა. ოჯახმა დაიწყო ფიქრი თუ რით შეიძლებოდა შეევსოთ ბავშვის რაციონი და გამოიკულიეს რომ გოგრა შეიცავს ისეთ სასარგებლო ნივთიერებებს, რომლითაც ხორცის ჩანაცვლება შეიძლებოდა. ჩემი შვილისთვის შექმნილი პროდუქტი, რომელსაც გოგრის თესლით ვამზადებთ, მალე სოფელში ძალიან პოპულარული გახდა. შედეგად გადავწყვიტეთ წარმოებისთვის უფრო მასშტაბური სახე მიგვეცა. ახლა ბაღჩა 2 ჰექტარზე გვაქვს. მუშაობთ მექანიზაციის გარეშე და მხოლოდ ბიოპრეპარატებით ვუვლით მცენარეს. ვამზადებთ სხვადასხვა სახეობის კარგს, რომელსაც ყოველი კვირის ბოლოს ამ ბაზარშიც ვყიდით. ასეთი ტიპის ფერმერული ბაზრობა საქართველოში ბიოლოგიურ მეურნეობათა ასოციაცია ელკანამ რამდენჯერმე მოაწყო. ძირითადად წინა საახალწლოდ. მიუხედავად მცდელობისა, ტრადიციამ ყოველკვირეული ხასიათი ვერ მიიღო. მიზეზებზე ჩვენ ქართული დელეგაციის წარმომადგენლებს ვკითხეთ. ყველა იმ მცირე მეწარმეს, ვისაც სურვილი აქვს პირდაპირი კავშირი ჰქონდეს მყიდველთან. მას შეუძლია რეგისტრაცია გაიაროს, დაარეგისტრიროს თავისი მეურნეობა, რა ტიპის პროდუქცია აქვს, რამდენი აქვს და ამის ფარგლებში თავისუფალია თვითონვე დაადოს ფასი, გამოვიდეს ამ რეგისტრირებულ ბაზრებზე და მას შეუძლია კავშირი პირდაპირი დაამყაროს მყიდველთან და ამ შემთხვევაში თვითონ ამ ადამიანს უნდა თავისი პროდუქციის წარმოჩენა. ანუ მისი პროდუქცია არის განსაკუთრებული და აი ეს კიდე დამატებით ღირებულებას ზეს მის პროდუქტს. ჩვენ უნდა მივცეთ მეწარმეს საშუალება, რომ ჰქონდეს ბაზარზე წვდომა. ეს ეხება საბაზრო ინფრასტრუქტურის მოწყობას. ტერიტორიები უნდა გამოიყოს ამისთვის, უნდა გაკეთდეს დახლები, გარდა ამისა თვითონ მეწარმეებს, თვითონ ფერმერებს ისინი უნდა მოვაქციოთ სარეგისტრაციო რეჟიმში. ანუ თუ კი ის არ არის მეწარმე და არის გადამყიდველი, მას არ აქვს საშუალება, რომ ამ კონკრეტულ ფერმერთა ბაზრობაზე მივიდეს, დახლზე დადგეს და გაყიდოს პროდუქცია. ანუ მთავარი წინაპირობა არის, რომ თვითონ მწარმოებელი უნდა იდგეს აქ. საქართველოსგან განსხვავებით ბაზართან წვდომის პრობლემა არ აქვთ უნგრელ ფერმერებს. ყოველ კვირას მოდის აქ ატილა ნემეშიც. მისი ოჯახი რეგიონში ცნობილი მეფუტკრეობის პროდუქტებითა და ტრადიციული უნგრული პურით გახდა. ბაზარში დღეს შვილთან ერთად მუშაობს, რადგან როგორც გვითხრა, ქმარს მეურნეობაში ბევრი საქმე აქვს. ჩვენი ნაწარმის რეალიზებისათვის ასეთი ფორმა იმიტომ ავირჩიეთ, რომ გადამყიდველები ცოტას გვიხდიდნენ. აქ კი უფრო კარგი შემოსავალი შეგვიძლია მივიღოთ. ბიზნესში მთელი ოჯახი ვართ ჩართული. როლები გადანაწილებული გვაქვს ისე, რომ წარმოებისა და გაყიდვის პროცესი თანაბრად წარმატებული იყოს. ჩემი მეზობელი ფერმერებიც ასევე იქცევიან. აგრობიზნესი უფრო შემოსავლიანი ხდება მაშინ, როდესაც ოჯახის წევრები ერთმანეთს ეხმარებიან. ნემეშების ოჯახი წელიწადში რამდენჯერმე ბუდაპეშტსაც სტუმრობს. მათ პროდუქტს მუდმივი მომხმარებელი დედაქალაქშიც გამოუჩნდა. აქ ადგილობრივი წარმოების პროდუქტი ძალიან პოპულარულია. ამას ფერმერები იმ მასშტაბურ კამპანიებს უკავშირებენ, რომლებსაც უნგრეთის ხელისუფლება სისტემატურად ატარებს. პრემიერ-მინისტრის ოფისში გვითხრეს, რომ პროდუქტის რეკლამირება ევროკავშირის ქვეყნებში აკრძალულია, რადგან უნგრელ ფერმერებს სხვა ევროპელ მეწარმეებთან არ მოუწიოთ კონკურენციის გაწევა. წესების მიხედვით ევროკავშირში შემავალი ყველა ქვეყნის ბაზარი საერთო სივრცედ აღიქმება. შესაბამისად, პირველ რიგში უნგრელი ფერმერები პროდუქტს ყველაზე სარფიანად საკუთარ ქვეყანაში ყიდიან. ჩვენ შეგვიძლია ევროკავშირში ისეთი პროდუქტების რეკლამა გავაკეთოთ, რომელიც მხოლოდ უნგრეთში მზადდება. მაგალითად, ღვინო, რომელსაც გეოგრაფიული ადგილწარმოშობის სერტიფიკატი აქვს. მე ვიცი, რომ საქართველოშიც გაქვთ ასეთი პროდუქტი. ევროპელი მომხმარებელი დაინტერესებულია ბაზრის მრავალფეროვნებით. ამიტომ მომავლისათვის ვგეგმავთ უკეთ შევისწავლოთ ქართული ღვინო და შესაძლოა იმპორტითაც დავინტერესდეთ. ბოლო პერიოდში უნგრეთში გამოიკვეთა პრობლემა, რომ ფერმერთა საშუალო ასაკი სულ უფრო ზემოთ იწევს. ახალგაზრდების სოფლა ცხოვრებით დაინტერესებისათვის ამ ქვეყანაში არაერთი პროგრამა მუშაობს. მათ შორის ყველაზე პოპულარული ნედლეულის გადამამუშავებელი საწარმოების მხარდაჭერის პროექტია. ასევე აქტიურად ვითარდება სამაცივრე სისტემებიც. უნგრეთში ხშირად გაიგონებთ ფრაზას „კარგ ფერმერს ერთი წლის მოსავალი სხვენში უნდა ჰქონდეს შენახული“. გამოცდილებამ ევროპელებს ასწავლა, რომ ყოველ წელიწადს სტაბილურად კარგი შედეგის იმედი არ უნდა ჰქონდეთ. წარუმატებლობის შემთხვევაში კი ყველა დანახარჯი საკუთარი ჯიბიდან უნდა გაიღონ.
აგროდაზღვევა ევროპაში საკმაოდ ძვირი სიამოვნებაა. როგორც ფერმერები ამბობენ, სადაზღვევო კომპანიები სავარაუდო მოგების მეოთხედს ითხოვენ. ამის გამო უნგრეთში იშვიათად მიმართავენ მათ. მოსავალს ინახავს იანოშ კარზაც. საკუთარი სამაციურე მეურნეობა თანასოფლელებთან ერთად მოაწყო, თუმცა მანამდე ყოფილი კოლმეურნეობის პლანტაციები გამოისყიდა და ხილის ერთ-ერთი მსხვილი ექსპორტიორი გახდა. ალუბალი, ქლიავი და ვაშლი წლების განმავლობაში რუსეთში გაჰქონდა. თუმცა ამ ქვეყანაში ევროპულ სასოფლო-სამეურნეო პროდუქტზე ემბარგოს დადების შემდეგ სარეალიზაციო ბაზარი გერმანიაში, ბალტიისპირეთის ქვეყნებსა და პოლონეთში მოძებნა. ეს პლანტაცია 70-იან წლებში გაშენდა, როდესაც სოციალისტური წყობის დროს კოლექტივიზაცია მოხდა. 100 ჰექტარზე გაშენებულ ბაღში მაშინ მთელი სოფელი მუშაობდა. საბჭოთა კავშირიდან უნგრეთის გამოსვლის შემდეგ ადგილობრივებმა გამოვისყიდეთ ეს ტერიტორია და მუშაობა ძველებურად გავაგრძელეთ. 2006 წელს კი კოოპერატივის ბაზაზე სააქციო საზოგადოება შევქმნით და ახლა ამ ყველაფერს ჩემს პარტნიორებთან ერთად ვუძღვები. იანოშ კარზა სხვა ფერმერების მსგავსად ევროკავშირის ბიუჯეტიდან 3 სხვადასხვა სახის დაფინანსებას იღებს. ერთს ტერიტორიის მიხედვით, მეორეს მცენარეთა ინტეგრირებული დაცვისათვის, ხოლო მესამეს ეკომეგობრული მეურნეობის წარმოებისათვის. უნგრეთის აგრარული პალატის წარმომადგენელმა გვითხრა, რომ სუბსიდიის მოპოვება ნებისმიერ ფერმერს შეუძლია. არსებობს არაერთი პროექტი, სადაც უნგრელ ფერმერს შეუძლია გაიაროს კონკურსი და მიიღოს სახელმწიფო მხარდაჭერა. ამისათვის მან უნდა მიმართოს საკონსულტაციო ცენტრს, სადაც კონსულტანტები გაუწევენ დახმარებას. თავდაპირველად მათ უნდა ჩამოაყალიბონ იდეა, შემდეგ შეადგინონ ბიზნეს გეგმა და გაგზავნონ ბრიუსელში. ექსპერტები შეამოწმებენ პროექტს და სამთავრობო უწყებების შუამდგომლობით დაუფინანსებენ მას. რა დასკვნა შეიძლება გამოვიტანოთ ევროპული მაგალითებიდან? ამასთან დაკავშირებით საქართველოს დელეგაციის წარმომადგენლებისაგან მრავალმხრივი პასუხები მივიღეთ. ჩვენ მათ უნგრეთის სასწავლო ტურის შეჯამება ვთხოვეთ. ეს ვიზიტი ფინანსდება კონკრეტული პროექტის ფარგლებში, რომლის მიზანიც არის, რომ დავეხმაროთ მთავრობას, რომ უკეთესი პოლიტიკა გამოიმუშაოს სოფლის განვითარების და სასურსათო უსაფრთხოების კუთხით. აქ არის წარმოდგენილი სოფლის მეურნეობის სამინისტრო, აქ არის წარმოდგენილი პარლამენტი, აქ არის წარმოდგენილი პრემიერ-მინისტრის აპარატიც, ანუ აი ესე ერთბაშად საკანონმდებლო და აღმასრულებელი შტოების წარმომადგენლები ერთად, რომ მოხდეს მერე კოორდინირებულად გააზრება იმისა თუ რა შეიძლება ჩვენ გადავიღოთ. ჩვენ უნდა კარგად გავითვალისწინოთ ყველა ის ინსტრუმენტი და მექანიზმი, რომელსაც იყენებს სხვა ქვეყნები. ეს არის პირდაპირი დახმარება ფერმერებზე, ეს არის არაპირდაპირი დახმარება ფერმერებზე. ძალიან ბევრ ქვეყანასთან ჩვენ გვაქვს თავისუფალი ვაჭრობა და გამომდინარე იქიდან, რომ თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმში ნულოვანი განაკვეთით არის პროდუქციის შემოტანაც, რა თქმა უნდა გატანაც. ამას უნდა ეკუთვნოდეს ყურადღება, რომ ქართველი ფერმერი არ იყოს უფრო უარეს მდგომარეობაში ჩაყენებული, არაკონკურენტ უნარიან გარემოში ჩავარდნილი, ვიდრე ნებისმიერი სხვა ფერმერი, ვისთანაც კონკურენციის გაწევა მოგუწევს. აქ არის დაფინანსების რამოდენიმე წყარო. გარდა სახელმწიფო ბიუჯეტისა, ძალიან დიდი ხვედრითი წილით დაფინანსებაში მონაწილეობენ საერთაშორისო ორგანიზაციები, იგივე ევროკავშირი. ევროკავშირი დაახლოებით ერთი იმდენით, რასაც უნგრეთის სოფლის მეურნეობა გამოყოფს, ერთი იმდენით კიდევ დახმარებას უწევს. არსებობენ სხვა ფონდებიც, მაგალითად გარემოს დაცვის ფონდიც, რომელიც ასევე აფინანსებს ფერმერებს, რომ მათ გარკვეული ღონისძიებები გაატარონ იმისათვის, რომ გარემო ნაკლებად დააბინძურონ და დაიცვან. რა თქმა უნდა, ახლა მივესალმები და სასურველია, რომ ჩვენც მსგავსი რამე გავაკეთოთ, მაგრამ ისევ დაფინანსებასთან არის ეს დაკავშირებული და სამწუხაროდ ჩვენ ჯერ არა ვართ ახლა კავშირის წევრი ქვეყანა და ვერ ვსარგებლობთ იმ ყველა სიკეთით, რითაც დაუშვათ უნგრეთის სოფლის მეურნეობა სარგებლობს. ამიტომ ჯერჯერობით გვიწევს ისევ ჩვენი ძალებით და ჩვენი რესურსებით გავუმკლავდეთ ყველაფერს ამას. ქართული სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარებას ევროკავშირის სამეზობლო პროგრამის ფარგლებში ეხმარება. რა სისტემებს დანერგავენ საქართველოში გადაწყვეტილების მიმღები პირები, ამას ჩვენი ქვეყნის მომავალი განვითარება გვიჩვენებს.
სოფლად მცხოვრები ადამიანების კეთილდღეობა ჩვენი მომავალია. ჩვენ მათ მიერ მოწეულ მოსავალს მივირთმევთ. სანამ მეურნეობიდან პროდუქტი ჩვენს უფრამდე მოვა, უამრავი ეტაპია გასავლელი. თვითოეული ჩვენგანის და ქვეყნის ინტერესია სოფლად მცხოვრებ ადამიანებს ჰქონდეთ საშუალება იმისა, რომ ჯანსაღი პროდუქტი აწარმოონ. ამისათვის საჭიროა მათი ხელშეწყობა. მათ საჭირო დროს საჭირო ინფორმაციის მიღება სჭირდებათ. რა თქმა უნდა, ამაში უდიდეს როლს მედია ასრულებს. მედია უნდა იყოს უტყუარი, ჟურნალისტი უნდა იყოს კომპეტენტური იმ დარგში, რომელსაც აშუქებს. საქართველოში სოფლის მეურნეობის განვითარებასთან ერთად გაჩნდა მოთხოვნა აგროჟურნალისტიკის განვითარებაზე. კახეთის ხმის რედაქტორი მაია მამულაშვილი პროექტ კახეთი მოლში ხელშეწყობით სამხრეთ აფრიკაში სასწავლო ვიზიტის ფარგლებში იმყოფებოდა, სადაც ის აგროჟურნალისტიკის ძირითად მიმართულებებს გაეცნო. სწორედ ამ გამოცდილების გაზიარების მიზნით კაჭრეთში პროფესიულ კოლეჯ აისში სემინარი გაიმართა. სამუშაო შეხვედრა საქართველოში აგროჟურნალისტიკის განვითარებას და ამ მიმართულებით მედიისა და ჟურნალისტთა განათლებისა და ინფორმირების ხელშეწყობას მიეძღვნა. სემინარში მონაწილეობა მიიღო 25-ზე მეტმა მედიის წარმომადგენელმა საქართველოს რეგიონებიდან, რომელთა ინტერესის სფეროც სწორედ სოფლის მეურნეობის საკითხების გაშუქებაა. შეხვედრა საფუძველი ჩაუყარა აგროჟურნალისტთა საერთაშორისო ფედერაციის კონგრესმა, რომელიც ჩატარდა აპრილში სამხრეთ აფრიკაში და დღევანდელი ვორქშოპი არის სწორედ იმ გამოცდილების გაზიარება, რაც უკვე გვაქვს, შედეგების გაცნობა ერთმანეთისთვის, ინფორმაციის გაცვლა და სამომავლო ნაბიჯების გადადგმა. ჩვენ გვინდა გავაკეთოთ ასე ვთქვათ, გარკვეული ტიპის გაერთიანება, ჯგუფი, რომელიც უფრო ინტენსიურად იმუშავებს აგროსაკითხების გაშუქებაზე. აგროჟურნალისტიკა არის ერთ-ერთი აუცილებელი და მნიშვნელოვანი რგოლი ჟურნალისტიკაში და არა მარტო ზოგადად აგროსექტორში რომ განვითარდეს. ვიტყოდ რომ საქართველოში არის ამისი ძალიან კარგი რესურსი, თუნდაც ასოციაცია ავიღოთ 23 წარმომადგენელია რეგიონული მედიიდან და ისინი მართალია ფრაგმენტულად, თუმცა მუშაობენ სოფლის მეურნეობაში არსებულ საკითხებზე. სემინარზე გადაცემა ფერმის პროდიუსერიც მიიწვიეს, რომელმაც სოფლის მეურნეობის საკითხების გაშუქებაში დაგროვილი 7 წლიანი გამოცდილება რეგიონალური მედიის წარმომადგენლებს გაუზიარა. უკვე გაჩნდა მოთხოვნა აგროჟურნალისტებზე, ესე იგი საჭიროა რომ იყოს მიწოდებაც. დღეს ჩვენ ძალიან ბევრი ვიმსჯელეთ რეგიონალური მაუწყებლის ჟურნალისტებთან, ჩვენს კოლეგებთან ერთად, როგორ უნდა მოხდეს აგროჟურნალისტის ჩამოყალიბება, რა ჯობია რომ ჯერ დაუშვათ აგროგანათლება ჰქონდეს ადამიანს და შემდეგ შეიძინოს ჟურნალისტური უნარჩვევები თუ პირიქით. ეს იყო ახალი ურთიერთობები, ეს იყო ინფორმაციის გაცვლა გამოცვლა და საბოლოო ჯამში ყველა შევთანხმდით იმაზე, რომ აუცილებელია უფრო მეტი კომპეტენცია იმისთვის, რომ შენ სამიზნე ჯგუფამდე ეს იქნება გლეხი, ფერმერი, მეწარმე თუ ნებისმიერი ის ადამიანი, ვინც ჩართულია სოფლის მეურნეობის საქმიანობაში, ანუ აგროსაქმიანობაში, მან მიიღოს კომპეტენტური ინფორმაცია, დროული, საჭირო და სასარგებლო ინფორმაცია, მომზადებული ჟურნალისტის მიერ. როგორ უნდა განვითარდეს დარგობრივი ჟურნალისტიკა, კერძოდ კი აგროჟურნალისტიკა? ვინ არის აგროჟურნალისტი, რა უნარჩვევებსა და ცოდნას უნდა ფლობდეს ის? სამხრეთ აფრიკული გამოცდილება ქართველი ჟურნალისტებისათვის საინტერესო აღმოჩნდა. ძალიან მნიშვნელოვანია აი ამ მსგავსი ტიპის მედიატურები, სემინარები, სწავლებები, რომ რაღაცნაირად უფრო მეტი ინფორმაცია მივიღოთ და უკვე საბოლოოდ მივიტანოთ საზოგადოებამდე, ჩვენს ფერმერებამდე, გლეხებამდე ის სიახლეები, რაც სოფლის მეურნეობაში ჩვენი ქვეყნის მასშტაბით ინერგება. ასე რომ ფიქრობ, რომ ზოგადად აგროჟურნალისტიკა ცნება უფრო მეც მოიცავს, ვიდრე ჩვენ გონია. სოფლის მეურნეობა დღითი დღე უფრო და უფრო ვითარდება, პრაქტიკა რომელიც ძველად იყო ის უნდა ჩანაცვლდეს სიახლეებით, ინოვაციებით და ის პრაქტიკა, რომელსაც ერთმანეთს უზიარებთ და ამ 2 დღის განმავლობაში გაუზიარეთ, ჩემი აზრით მნიშვნელოვნად გამოგვადგება ჩვენ იმისთვის, რომ ფერმერებს მაქსიმალურად ზუსტად საჭირო ინფორმაცია დროულად მივაწოდოთ.
ჟურნალისტის მოვალეობა უტყუარი, გადამოწმებული ინფორმაციის საჭირო ადრესატამდე მიტანა. ამისათვის ის საფუძვლიანად უნდა გაეცნოს იმ საკითხს, რომელსაც აშუქებს. მედიის როლი სოფლის მეურნეობაში იმ ადამიანების ინფორმირებაა, რომელთა აგროპროდუქტიც მათი მინდვრებიდან ჩვენს სუფრამდე მოდის. ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს USAID-ის პროექტის მმართველობა განვითარებისთვის ორგანიზებით საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან თანამშრომლობით კახეთის რეგიონში მედიის წარმომადგენლებთან შეხვედრა გაიმართა, რომელიც სოფლის მეურნეობის პროექტების, ძირითადად კი აგროდაზღვევის სახელმწიფო პროგრამის დეტალურ განხილვას და ამ მიმართულებით ჟურნალისტების ცნობიერების ამაღლებას ისახავდა მიზნად. როგორც სოფლის მეურნეობის მინისტრმა ჟურნალისტებთან აღნიშნა, ისეთი სტიქიური მოვლენების დროს, როგორც ბოლო დღეებში ქვეყანაში მოხდა, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია აგროდაზღვევის როლი ფერმერებისთვის მიყენებული ზარალის შემცირებაში. ძალიან საინტერესო საუბარი შედგა სოფლის მეურნეობის პრიორიტეტებზე, სოფლის მეურნეობის პოლიტიკაზე, გამოწვევებზე და პრობლემებზე, ასევე შესაძლებლობებზე, რომელიც სოფლის მეურნეობის დარგში გვაქვს. ვფიქრობ, რომ ესეთი დიალოგი ძალიან მნიშვნელოვანია მედიის წარმომადგენლებთან, იმიტომ რომ მათ მეტი ინფორმაცია ჰქონდეთ მიმდინარე პროცესებზე და მეტად შეძლონ საზოგადოების ინფორმირება. მედია საშუალებების წარმომადგენლებთან შეხვედრის ძირითადი ნაწილი აგროდაზღვევის პროგრამის დეტალურ განხილვას დაეთმო. ჟურნალისტებს დეტალურად გააცნეს აგროდაზღვევის პირობები, ტექნიკური დეტალები და პროექტის სამომავლო განვითარების სტრატეგია. ჩვენი პროექტის ერთ-ერთი კომპონენტია მედიის კომპონენტი და ყველა იმ მიმართულებით თუ რეფორმის მიმართულებით, რომელზეც მუშაობთ, ვაკეთებთ ამ ტიპის ტრეინინგებს ჟურნალისტებისათვის, ძირითადად ეკონომიკურ საკითხებზე მომუშავე ჟურნალისტებისათვის. ეს სემინარი ჩვენ ჟურნალისტებს დაგვეხმარება საზოგადოებას მივაწოდოთ უფრო სწორი ინფორმაცია სხვადასხვა პროექტებთან დაკავშირებით და ამ სემინარზეც გამოჩნდა, რომ თქვათ რაღაც იყო დასაზუსტებელი ჩვენი მხრიდანაც გარკვეული ინფორმაციები, რომელზეც მივიღეთ როგორც სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენლებისგან. როგორც ჟურნალისტებთან შეხვედრაზე აღინიშნა, ახლო მომავალში სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოსთან ერთად USAID-ის პროექტი მმართველობა განვითარებისთვის აგროდაზღვევის თემაზე საჯარო დისკუსიის გამართვას კერძო სექტორთანაც გეგმავს. როგორ შევქმნათ კოოპერატივი? კოოპერატივის შექმნისთვის საჭირო გლეხების გაერთიანება დარგების მიხედვით. მაღალმთიან რეგიონში კოოპერატივის წევრთა რაოდენობა 3-ზე, საქართველოს დანარჩენ ტერიტორიაზე კი 5-ზე ნაკლები არ უნდა იყოს. სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივის წევრი შეიძლება იყოს 18 წელს მიღწეული საქართველოს მოქალაქე, რომელიც უშუალოდ მონაწილეობს ამ კოოპერატივის სასოფლო-სამეურნეო საქმიანობაში და ფლობს პაისს. კოოპერატივის ქონება. სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივის ქონება იქნება წევრთა, ანუ მეპაიეთა შენატანით, პაით, სასოფლო-სამეურნეო საქმიანობით მიღებული მოგებით, გრანტით ან სხვა წყაროებით. კოოპერატივების შექმნისას კერძო მფლობელობაში არსებული მიწების გაერთიანება სავალდებულო არ არის, თუმცა სურვილის შემთხვევაში და წევრთა ერთობლივი გადაწყვეტილებით შესაძლებელია. რა არის საჭირო კოოპერატივის სტატუსის მისაღებად? გაერთიანებით დაინტერესებული პირები უნდა დარეგისტრირდნენ სამეწარმეო რეესტრში კოოპერატივის ორგანიზაციული ფორმით. სააგენტოში წარადგინონ მიწასა და ქონებაზე საკუთრების დამადასტურებელი დოკუმენტი და კოოპერატივის წესდება. კოოპერირების უპირატესობა. სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივის სარგებელს უპირატესობით მიიღოს გრანტი, საჩუქარი. განსაზღვრულია სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივებში დასაქმებულების უფასო სწავლება, გადამზადება და კვალიფიკაციის ასამახლებელი სხვა პროგრამები. სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივი როგორც გაერთიანება კრედიტუნარიანად ითვლება და საკრედიტო რესურსი მისთვის უფრო ხელმისაწვდომია. რა საგადასახადო შეღავათებით ისარგებლებენ კოოპერატივები? კოოპერატივის ქონება, რომელიც გამოიყენება სასოფლო-სამეურნეო საქმიანობისათვის, ქონების გადასახადით არ იბეგრება. მოგების გადასახადით არ იბეგრება სასოფლო-სამეურნეო საქმიანობით მიღებული შემოსავალი და გრანტი. სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივისთვის არ არის დაწესებული მოგების გადასახადის ზღვარი წლიური ბრუნვის მიხედვით, რომელიც მაგალითად შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოების შემთხვევაში 200,000 ლარს შეადგენს. კოოპერატივის ჩამოყალიბება ხელს შეუწყობს სოფლად დამატებითი სამუშაო ადგილების შექმნას, თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვას, მიწების გამსხვილებას, სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის რეალიზაციას და საექსპორტო პოტენციალის გაზრდას.
ფერმის მოგზაურობა უნგრეთში ამით დასრულებულია. მე დიდი იმედი მაქვს, რომ საუკეთესო ევროპული გამოცდილება დაეხმარება ჩვენს ფერმერებს უკეთ წარმართონ საკუთარი მეურნეობა. ბოლოს კი კიდევ ერთხელ მინდა მადლობა უთხრა ოქსფამის საქართველოს წარმომადგენლობას, რომელმაც ეს ტური ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტის სასურსათო უსაფრთხოების სტრატეგიის განვითარება და მცირე ფერმერთა მხარდაჭერის ფარგლებში მოაწყო. მომავალ კვირას უკვე საქართველოსთან შევხვდებით ერთმანეთს, მანამდე კი არ დაგავიწყდეთ გამოგწევით Instagram-ზე, შემოვერთით ჩვენს Facebook-სა და ვებგვერდებს და მოусმინეთ საზოგადოებრივ რადიო 1-ზე სოფლის დილას, რადგან ჩვენ ვართ თქვენი გზამკვლევი წარმატებისკენ.